ბანდა, მოგესალმებით ხო დაგებრივ ახალი ვიდეოთი. დღეს ვიდეოში გვექნება სუპერმარკეტის მეორე ეპიზოდი. ხო, მოკლედ, დღეს კიდე რაღაცებს ვაფირებთ, უნდა გავაკეთოთ. დღეს თორჯით შეიძლება გავხსნათ, არ ვიცი, ნახოთ ვიდეოში რა მოხდება. და ხო, ერთ რამეს მინდა შევეხო რა. ჯეკო ცხოვრება, მოკლედ, სამწუხაროდ აღარ დაიდება, იმიტომ რომ აკაუნტი დავკარგე და ვეღარ აღვადგინე და მოკლედ კიდევ მაგ ცდილობებში ვარ, მინდა რომ აღვადგინო ეგ აკაუნტი და მაგიტომ აღარ შესაძლოა რომ აღარ დაიდოს ეგ ეპიზოდები რა, იმიტომ რომ აკაუნტი სამწუხაროდ დავკარგე და მაგ პროცესებში ვიყავი, ამდენი ხანი რო არ ვიღებდი ვიდეოს და სამწუხაროდ ესე მორჩა რამოდენიმე ხნით, იმიტომ რომ აკაუნტის აღდგენა არც თუ ისე მარტივია ქარმაკინგზე რა. ხო, ასე რომ მოდი, კაი ხო, შევეშვათ აქტებას, მოკლედ თქვენ მანამდე გამოიწეთ არხი და ლაიქი რომ გაგზავნეთ შემდეგი ეპიზოდები. გაწერეთ შენს Facebook ჯგუფზე რომ აღწერა შერის, დავაფოლოვოთ Instagram-ზე და დანარჩენი ჩემი ორი არხების ლინკიც აღწერაში არის. რეაქცია უნდა დაიდოს ჩემს მეორე არხზე, დაიდო და ლინკიც აღწერაში არის. ის რეაქტები და მეორე რეაქცია უნდა დაიდოს ეხა ამ ვიდეოს დამონტაჟებას როგორც კი ვორჩები, ეგრევე უნდა გადავიდე და მეორე არხისთვის ვიდეო გადავიღო და მერე მესამე არხზეც ნუ რაღაც ვიდეო უნდა გადავიღო Minecraft-ის ეპიზოდი და მოკლედ მაგასაც ნახავთ რა. ამიტომ ეხა კი ჩაუჯექით სუპერმარკეტის მეორე ეპიზოდს. მოკლედ ესეც ასე, მოკლედ გავზარდეთ ჩვენი მაღაზია ვიდეოს გარეთ, გადავწყვეტ რომ გამეკეთებინა და ლიცენზიების ვიყიდე, მოკლედ შეგახედებთ. ლიცენზიები მოკლედ ესეთი ეს ჯუსი, ეს კოლა, მოკლედ ენერგეტიკული, ეს წვენი და რაღაცეები მოკლედ დავითრიეთ. და ეს ლიცენზიები და მოკლედ ეხა გვინდა ჩვენ storage, storage 1000 უნდა როგორც იცით. და ნუ ეხა გვინდა storage-ისთვის რომ აი ეს storage როგორც ვიცი, ზუსტად აი ეს უნდა გაიხსნას ჩვენ, რომ აქ პროდუქტებს დავალაგებ და აქედან გამოვიდა და გავიტანთ იქ და საწყობიც გვექნება. ეს მოკლედ ესეთი რაღაც ჩამოგვივიდა. მოდი გავხსნათ open. მოდი სად გვიწვია? ეჭი რა გვიწვია, მოდი კაი დავაწყოთ აქ. ეს წყალი არის. მოკლედ მაგრამ წყალის ადგილი რამდენად არის აქ არ ვიცი. არა, ადგილი არა. არა, მოდი ესეც დავალაგოთ აქ. მოდი გავიხსნათ, მოდი გავიხსნათ. მოკლედ დავალოდოთ, მოდი აქ ის რო ჩამოვარდება. ესე ჩვენი mix story. ხო, storage-ისთვის გვინდა თანხა რა ხდება, რატო ესეთ ხმაური? ხო, storage-ისთვის გვინდა ანუ თანხა 1000 გვინდა რომ რამდენი რამე ჩამოვყარ. ხო. აგრეთ ესეც ასე. აი storage რატო გვინდა? არა, გავხსნათ და დავაგდოთ აქ. აი ეს წყალი. უკაცრავად ბოდიში გიხდით. ყურადღება ვერ მოგაქციათ. აჰა, სულთად 20, კარგი. კარგად ზადებოდეთ. ასე. აჰა, 34 და 76. მოკლედ, მერე გვინდა რა ავიყვანოთ ვინმე, რომ ჩვენს ვაგირათ ესე დაждდეს და მიხედოთ ამათ. ხო, გჭირდება ვიღაცა ისეთი, რომ აი ავიყვანთ და თვითონ მიხედავს თავის საქმეს და აქ დადგება და მე აქ დავაწყობ მანამდე რაღაცებს და მერე 5 მედი. მადლობა რომ სარგებლობთ ჩვენი მაღაზიით. კიდევ პლუს შელფები დასამატებელი გვაქვს, მაცივრები დასამატებელი გვაქვს და ხო, კიდევ რაღაც წერტილი დამავიწყდა. წერტილი 22. ხო, 21 და 52 არის. კარგად ზადებოდეთ. აჰა. 51 და 64. ეხლა ოცანა მივიდეთ ერთαμε. ნუ კვერცხი მოდი შევასოთ. ის რა მოკლედ კოლას დასამატებელი აქვს, აქ რა ხდება? კარგი, ვაცადე, ჯერ მოდი ამოვყინოთ რაღაცები და მერე მივალობთ ისე. ხო, უკაცრავად 3 და 24. ესე და 4. კარგად მზადებოდეთ. ესეც ესე 35 და 46. 20 და 91. აუ, იცადე 35 და 15. უერთესამდე რო ავიდეთ, ნუ ამ 1000-ს გავუშვებ კიდევ თორიჯს ვიყიდი. იმიტომ რომ მოკლედ აი გვიყრია ეგრე როგორც ხედავთ. ესეთ ესე 29 და 15. 10 და 5. ესეც ასე 40 23 მინდა 43 და 97. ესეც ასე შემდეგი 7 და 27, ხო, 7 7 ჰოპ 7 და 50. კი ბატონო. ოპ უკაცრავად ესე მოვალეხავე. მოდი რა გვაქვს დასაბადებელი იქ. ოპა, კოლასა და კოლა. ხა მოდი ის ავიღოთ ესეც გავხსნათ. 4 ცალი და მოკლედ დავუმატოთ ამან. ოხში. ეს სამით ვისროლოთ ეს აქ. ეს რა? მოდი ამასაც შემოვიტანოთ რას ვაკეთებ. რას ვაკეთებ რა სწორად. მოდი ეს დავაგდოთ აქ ორი წამი. ეს მოდი ავიღოთ და დავამატოთ ამას. ესე ამაში აღარაფერი აღარ გვჭირდება. ხო, მოდი უკაცრავად რა რიგი დავაყენე. უკაცრავად ეხლავე 21 და 01. მოვძადეთ. მოდი უცებ ავასწრაფოთ ეს მომენტი. გავიღოთ სანამ ესენი ჩამოვა, მანამდე თან დავაწყობ პლიუს. აუ, მოიცადი, აქ არ არის ვიღაცა ტიპი, რომელიც ესა ლიცენზია, ანუ ეს ლიცენზია გასაგები არის. სერვისი, storage. აუ, რაღაც ჩამოგვიდა. უკაცრავად, მეგობრე, ჩემო წლება და დება, ოფე გავხსნათ. და დავალაგოთ ახლა აი აქ. აუ, აი storage-ი რატო არის საჭირო? და всё იმენა. დავიღალე. 29 რა და 46. ჰუ. ოპა, 2000-ზე წავედით. და ეგრევე მოდი ეხლა სანამ შემდეგ დღეზე გადავალ. მოკლედ ეს ოილი მოკლედ დავამატოთ. აი აქ დავდოთ 3 ცალი, არ მაინტერესებს, მაგრად მაინტერესებს. გავუშვათ ესეც გავუშვათ. მოდი დავალაგოთ ეხლა, ესე მიყრილი არ მინდა რომ იყოს. მოკლედ ეგ აქ რა ხდება? ეს რა არის? აჰა, ეს 6 ცალია მოკლედ. ეს არ გაყიდულა? აჰა, 2 ცალი არის. მოკლედ ეს ასე იდოს. მოკლედ ეს 5 ცალი სადაც დევს, მოკლედ ამას მოგდა რამე? აჰა, ცოტა აკლია ამასაც. მოკლედ აქ რა ეს 4 ცალი, მოკლედ ეს მთლიანად გაიყიდა. ეს ნუ ესე. აუ, ჩემი რა ჩავარდი დედამოყოლს. ეს ასე, მოკლედ აქაც ჩამოვაწყოთ. ხო, მოკლედ საცალთაროს დავაწყობ, იმიტომ რომ ესე ძალიან მიყრილ-მოყრილია და აუ აქ რა ხდება? აუ 20-არიანი მეტი არ გვაქვს? კაი, მოდი მეტი გზა რო არ გვაქვს, ესე მივაყაროთ. აუ ამას ამაში მიგვათეთე და აუ close დაგიკეტა, წადი. შევიდეთ. მოკლედ 2200 გვაქვს და მოკლედ storage გვინდა და ესეც ასე. აქ storage ესე შევავალ და აქაც რაღაცებს დავაწყებ. აქედან შეგვიძლია შემოსვლა და ესეც ასე. ფუ. Storage გვაქვს, რაც მიყრილ-მოყრილი არ გვიქნება. მოკლედ აქ მოდი შევიდეთ. მოდი აი აქ. ფორტუნა და რაღაცეები რა. აქ ჩვენ გვინდა რა. მოკლედ თაროები გვინდა ხა ჩვენ რომ ეს ყველაფერი შემოვყაროთ. ესე ეხა აი ხა ჩამოვა. მოდი აი ესე. აი აქ რაღაცას ვიყიდით ზედმეტად, არა ზედმეტად. ესე კარები გავაღოთ. ეგ დავაგდოთ, გავაღოთ ეს კარი. ავიღოთ და მოკლედ აი აქ ესე და ნუ აქ დავაწყოთ რაღაცეებს კიდევ. ისევ დავაწყოთ აქ რაღაცეებს და ხო, მოკლედ ესეც ასე. მოკლედ მოიხო და აქ აურობა. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. მოკლედ აქ გავაფართოვეთ storage-ის გავხსენით და ხო. ეგ არის და ეგ. მერე აქ storage-საც გავაფართოვეთ, უფრო გავზდით და ეგ იქნება და ეგ. და ნუ აქ აღარ მივყრით რაღაცებს. მოდი ეს რახან გვაქვს აქ. მოდი ეხა ეს როგორც კი დამთავრდება storage-ი ღია რო დავტოვოთ ესე იგი ეს კარი, როცა დაგვჭირდება წინასწარ. ეს 5-ზე წავიდა აი აქ. აი აქ ერაა წასული. აი ახლა ეს კომპიუტერი უნდა გამომაწევიოს, მაგრამ დამ ადგილს უნდა მან და მაინც სხვა ადგილს, ისეთ ადგილას შეფრინდა. მოკლედ აი აქ place დავწვეთ და ესე შემოვუდგათ. რაც საკმაოდ კარგია. მოდი ეს დავაბრუნოთ თავის ადგილზე, როგორც იყო, რანაირად ეს იყო. როგორი ძამი. ხო, ესეც ასე. ნუ ესეც ასე დავაყენეთ რაღაცეები აქ. ხო და კიდევ ბევრ და ბევრ რაღაცასაც ნახავთ. აქ კიდევ პლუს შეგვიძლია. მოდი რახან გვაქვს რაღაცა, მოდი რამდენი უნდა მას? მოკლედ 600-ზე, მოკლედ ისეზე გაიხსნა პროდუქტების და მოკლედ კიდე დაემატა რაღაცეები აი აქ კიდე. ხო, სნექები და რაღაცეები. მოკლედ შემდეგ ეპიზოდებში ნახავთ რაღაცეებს. აქ კიდევ მე ეგ ვარ გადავსებული და მოკლედ შემდეგში კიდევ ნახავთ საინტერესო ეპიზოდებს. იმედი მაქვს მოგეწონათ სუპერ ეს ეპიზოდი. გამოიწერეთ არხი და ლაიქ ვიდეო რომ გაგრძელდეს შემდეგი ეპიზოდები. ხო, მოკლედ 800-მდე ცოტა გვაკლია, ამიტომ გამოიწერეთ არხი. ცოტა გაცემული ვარ ეხა. ეხა თუ არა ამ ვიდეოს რო დავაედითებ, ასე რომ ვთქვათ. ეხა არის დაახლოებით 10 საათი არის მოკლედ და ეხლა როგორც კი ვარჩევი, ეგრევე უნდა გადავიღოთ რეაქტი ჩემი მეორე არხზე რა. ასე რომ გამოიწერეთ არხი და ლაიქ და მე კიდე შევხვდებით შემდეგში.